ადამიანს აგებენ სინთეზის ხორებს და ფილოვისა მონისა ღვთისა ლევანისა მხევლისა ღვთისა შორენაზი ბავშვი წანუ ბავშვი წანუ ბავშვი წანუ რა ბეჭედი მონიტორი და სულისა მეცნებისა ბეჭედი მონიტორი და სულისა მეცნებისა მამისა და ძისა და წმინდა სულისა და მარადი და უკულტი სამი ამ უფლისა მიმართულ თუ ბავშვი და უფალო მერე ჩვენ რომა ხორცე შეიძლება ას მონას ამაშენსა ლევან ფეოდორის შორენასა რომელიც ახლო იყო შეეთება თუთიეთა შილოვი და ერთობი დაიცე პორტი ამათ პატრულსა ის პრემიერის ინტერესა სიპოხის ამიწევა და ყრა წმინდა და გული და ახლობა წმინდა და ძება და შენ და We'll be right back.